ყველა პატარა სულოცავ დამდე 2013 წელს უსურებ ჯანმრთელობას სასახელო ადამიანები გაზრდილიყვნენ უსურებ მთელ საქართველოს სიკეთეს სიხარულს ხვავს ბარაქას თითოეული ქართველის ოჯახში სიკეთე ყოფილიყოს სიმშვიდე ყოფილიყოს ხვავი და ბარაქა ყველა ძალიან მიყვარს თითოეული ქართველი მთელი საქართველოს ყველა ბინადარი რომელიც არის შეყვარებული საქართველოზე ყველა სულოცავ წინასწარ 2013 წელს და უსურებ დიდხანს დიდხანს ბედნიერ ცხოვრებას. გილოცავთ ჩემო მეგობრებო, ჩემო საყვარელებო, ბავშვებო, ჩემო საყვარელო ბავშვებო, მრავალს დაესწარით. იყავით ბედნიერები და ჯანმრთელები. შობას გილოცავთ, დამდე ახალ წელს გილოცავთ. ხვალ 12-დან 4-მდე 31 რიცხვის ჩათვლით გელოდებით ყველას, აბსოლუტურად ყველას, რომ გადმოგცეთ ძალიან კარგი გემრიელი საჩუქრები. ჩემი განწყობა კარგია, რადგან ძალიან მიხარია, როცა შევხვდი თოვლის ბაბუას, რომელიც შემდეგ დაწმინდის პარკში განაიდნაცვლებს და ვეცდები, რომ იქაც ვნახო ის. ძალიან გამეხარდა, რომ საჩუქრების გაჩუქეს ასევე და კბილეული იყო. ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ბავშვებსაც ბევრს უხარო და როცა აინთო უკვე ნაძვისხე, ყველა ანუ კიოდიც და როცა უკვე ფეიერვერკებიც დაიწყო, მაშინ ყველა გადავინაცვლეთ თოვლის ბაბუასკენ და ის გავაცილეთ. მიწერილი მაქვს ჩემთვის ძაღლი, რომელიც ძალიან მინდა რომ ყავდეს.